და გულიდან ცოტა მარცხნიდან, ესე იგი ბგერა ჰა. წყენები, ზიზღი, უსიყვარულობა გულიდან წამოვიდა და აი ამ ცეცხლოვან წითელ ბურთში შედის და თანდათან იწმინდება. აი ვინც ძალიან გეჯავრებათ, შეგიძლიათ ის ჩასვათ აქ, რომ ის ფსიქოლოგიურად იმისი აზრობრივი ფორმები დაიწვას. დაიწვას ის აზრობრივი ფორმები, აი ვინც არ გიყვარს და ვინც გაწყენდება. ანუ ეს არა ცეცხლება გაასუფთავა ეხა ის ნეგატივი, ის ბოღმა და ის შური და რაღაცა, ის ზიზღი და წითელი ფერის ბურთი. ან წარმოიდგინეთ ხოლმე და თუ წარმოსახვით ვერ წარმოიდგენთ, არაუშავს, იგივე შედეგი აქვს, იგივე მნიშვნელობა აქვს. იფიქრეთ უბრალოდ, რომ აქ წითელი ფერის ბურთი ჩამოყალიბდა. ეს ბურთიც ეხლა ჭიფში უნდა გაუშვათ.